ძალიან ბედნიერი ვართ აღნიშნულ ჯილდოს კიდევ ერთხელ მიღებით. ჩვენი კომპანიისთვის ეს არის ჯდობის და ხარისხის მაჩვენებელი და ჩვენი კომპანია 25 წელზე მეტია რაც ოპერირებს სამაძებელ პროცესში და როგორც ჩვენთვის, ასევე ყველა კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს წარმატება. ასევე თქვენ გისურვებთ იმ წარმატებას. ეს ჯილდო ნამდვილად სასიხარულო არის ჩვენი კომპანიისთვის, უკვე მეორედ ავიღებთ ეს ჯილდო და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მომხმარებლები უფრო გვენდობიან და წინ მივიწევთ, ამ ჩვენი კომპანია უფრო ვითარდება წლიდან წლამდე. მოგესალმებით, ჩვენთვის ეს ჯილდო პირველია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. რადგან ძალიან დიდი სტიმული არის ჩვენთვის ეს ჯილდო, იმისთვის რომ არ დავთმოთ მომავალ წლებშიც პირველობა. ჩვენი კომპანია, როგორც ვახსენე, 8 წელია უკვე ბაზარზეა და დღეს რა ჯილდოც მივიღეთ, ეს ჩვენთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სხვა ჯილდო იქნებოდა, რადგან დინამიურად განვითარებადი ბრენდი ნიშნავს იმას, რომ უკვე იძულებული ხარ, რომ ვეღარ გაჩერდები ფიზიკურად და იცავს, რომ უფრო და უფრო განვითარდე. შესაბამისად, ძალიან დიდ მადლობას ვუხდით დღევანდელი დღისთვის ორგანიზატორებს, იმ ხალხს, ვინც ჩვენ ხმა მოგვცა, ვინც აგვირჩია ამ სფეროში, რომ ჩვენ ყოფილიყავით გამარჯვებულები და პირობას ვაძლევ ყველას, რომ ნამდვილად არ დავაღალატებთ რა, არც მომხმარებლებს, არც იმ ხალხს, ვისაც ჩვენი იმედი ქონდა და ვინც ხმა მოგვცა რა. So I would say that is a very emotional and very good moment for us. Now we believe that behind every tube there is a patient, there is a human being, and there is his health, and we are responsible for it. And I'm very happy that you and other people are trusting us, seeing that, and we are receiving this award. So, დიდი მადლობა, thank you very much. მადლობა ოქროს წვრილს ამ მნიშვნელოვანი ჯილდოთვის. უკვე მესამედ ვიღებთ ამ ჯილდოს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ყველაფერი. ეს დამსახურებაა ჩვენი თანამშრომლების და ასევე ერთგული მომხმარებლის. დიდი მადლობა. მოგესალმებით, უკვე მეორე გამარჯვებაა იამამაისთვის. ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ის, რომ ჩვენ გვყავს ბევრი ერთგული მომხმარებლები, რომლებიც წლების განმავლობაში გვენდობიან და გვირჩევენ და ჩვენთვის ეს ძალიან დიდი პატივია. დიდი მადლობა. მოგესალმებით, Vitality Georgia ძალიან მოხარული არის ამ პრიზის მიღებისთვის. საქართველოში ეს ჩვენი პირველი აღიარებაა, მიუხედავად საერთაშორისო წარმატებებისა. ჩვენთვის ეს ძალიან დიდი მოტივაციის მომცემი არის, ასევე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის და ძალიან გვიხარია ეს პრიზი, ძალიან დიდი მადლობა. პირველად მივიღეთ ეს პრიზი, დიდი მადლობა დაფასებისთვის. ვეცდებით მაქსიმალურად, რომ შემდეგ წლებშიც მივიღოთ იგივე ნომინაციაში მონაწილეობა და გავიმარჯვოთ იგივე სფეროში, ასე. Golden Brand-ი, ანუ საქართველოში არის ერთადერთი ნომერი 1 კომპანია, რომელიც აფასებს ბრენდებს რეალურად. ანუ მე რაც გამიხარდა, რაც გადავამოწმე, ანუ ის რეალურად აფასებს პოპულარობას კომპანიების და ამის მიხედვით გამოყავს უკვე შესაფასები. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. We are on Georgian market for 15 years and we are growing up year by year. And this event shows us, this award shows us that the consumer believe our brand and we are so feel proud for that. ვიტაფეროლი უკვე მეოთხედ გახდა ოქროს ბრენდის ჯილდოს მფლობელი დ ვიტამინის კატეგორიაში. ეს იმას ნიშნავს, რომ მომხმარებელთან ჯობას და ერთგულებას კიდევ ერთხელ წლების განმავლობაში ვიმსახურებთ. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაც არის, ძალიან დიდი პატივიც არის. რა თქმა უნდა, ძალიან გვიხარია. ამ წარმატებაში ძალიან ბევრი ადამიანის წვლილია, როგორც ჩვენი ძალიან დიდი გუნდის, ამასთან ერთად ექიმების, რომლებიც გვენდობიან წლების განმავლობაში, პაციენტების, დედების, რომლებიც ირჩევენ თავიანთი შვილებისთვის და ოჯახის ყველა წევრისთვის დ ვიტამინს, როგორც ყველაზე სუფთა სახის, ყველაზე ხარისხიან და ყველაზე მოხმარებად დ ვიტამინს საქართველოში. დიდი მადლობა. დანდო უკვე მეორედ დაჯილდოვდა, მეორედ გახდა ამ პრიზის მნიშვნელოვანი პრიზის მფლობელი. რა თქმა უნდა, ემოციები ძალიან აღმატებულია, ძალიან მოხარულები და ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ბრენდი აღიარებულია მომხმარებლებისა და სამედიცინო საზოგადოების მიერ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გამიხარდა, იმიტომ რომ პირველად ვიღებ ამ ჯილდოს და ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩემ გუნდს კი Golden Brands აღიარებისთვის. ევროფარმა ჯორჯიასთვის ეს არის უკვე მესამე Golden Brand-ის ჯილდო, რაც ჩვენთვის არის უდიდესი მოტივაცია, პასუხისმგებლობა. ძალიან გვიხარია, რომ მომხმარებელი გვაღიარებს როგორც ხარისხიანი და ეფექტიანი პროდუქტის მიმწოდებელ კომპანიას. ჩვენი სლოგანი არის ვენდობი ვირჩევ საუკეთესოს, რასაც დარწმუნებული ვარ ვამართლებთ და კიდევ უფრო გავამართლებთ მომავალში ხარისხიანი და ეფექტური პროდუქტის შეთავაზებით მომხმარებლებისთვის.